პრეზიდენტო. აი მიკროფონი პო. ეს ხორება ეგრე მარტივად არ არის მოწყობილი, შე როგონია. ო, იმიტომაც ახალ დაცვა. აიგე? წარუმატებელი დაცვა. შე რო кай დაცვა იყო ორნი იქნებოდი. ეს ახალ ერთი. სად მივდივართ? სად მიყავართ ბატონო? მე არა, მწყოს მივყავართ, ანუ ხო, მძღოლი ხო ის თავში თქვა მეც არა. ხო, ახლა მივდივარ მე, მინდა გითხრათ ოლიმპიურ სოფელში. კონკრეტულად ოლიმპიური სოფელი არ ვიცი რას ნიშნავს. მე. მარა რო ვიცოდი, ალბათ кай პუნჩი მივდივარ, ხო? ბატონო პრეზიდენტო, რატო გავჩერდი? აი ეს თუ кай დაი ტალღებს ხო ხედავთ? უნდა დავითვალო. აი ეს არის ჩვენი ზღვა რა. აი ეს წყალი უნდა დაშრეს სასწრაფო წესით, ნაწილი მაინც და აქ უნდა დავიწყოთ განაშენიანება. განაშენიანება. განაშენიან რიცი განაშენიანება? ციფელი, ციფელი თელა, ეგორი არის ხო? ზღვა დავაშრეს. ზღვა დავაშრეს, კი ბატონო. არი აი სათვალეები რო უკეთია კევინოს დაცვის როლს რო თამაშობს. ეგ რატო არ ახლა შენ სათვალე? არ ჩენ არ ახლა ვიტრინის ისტორია. თუ მაჩამო. მოვიდე ხალხიულოდი. მე რომ მეულოდი. დახურეთ ბაღი თავიდან. ხო, ეხა ჩამო, ეხა ხორდება. აკედა შევა დაცვა, დაცვა მიდი. დაცვა დაცვა. ბატონ პრეზიდენტო, რატო არ გვიშვებენ? ისინი თუ არ გვიშვებენ, ჩვენც არ გამოუშვებთ. აი, ვიდგები და ვერ გამოვა ვერავინ. აი, ისიც ვერ გამოვა. ბატონ პრეზიდენტო, ბრაზომებს მიიღებ. ჩვენ მოვა დღამე, ეხლა ყველანი წავალთ. მე რო გათენდება, წავალთ ისე უკან. მე მგონია თანხმებით, ხო? სწორი გადაწყვეტილება. ოლიმპიურ სოფელს ხო დადებითი თვისება არაფერი არ ექნება. ანუ თვალიდან ვერ დავინახავთ ოლიმპიურ სოფელს. მაგრამ ოლიმპიური სოფლიდან თვალის დანახვა შესაძლებელი. ოქროს მედალზე გაიცემა მილიონი ლარი. არა, 800000 ლარი. შეიძლება საერთოდ არ გაიცეს, ეგეც კარგი არის. ანუ რაც ნაკლები გაიცემა, მით მეტი ფული იქნება ბიუჯეტში. გავესაუბრეთ, რა? ძალიან ხო, რა, გავესაუბრეთ. მელიჩო, მელიჩო, ცოტა წყალი, რა?